მოგესალმებით მეათე კლასელებო, მე მეკიტა ლახაძე ვარ გეოგრაფიის მასწავლებელი. ჩვენ წინა შეხვედრაზე დავიწყეთ ძალიან მნიშვნელოვანი თემის შესწავლა, როგორიც გახლავთ მსოფლიოს მოსახლეობის გეოგრაფია. პასუხი გავეცით რამდენიმე კითხვას. კერძოდ, როდის გაიზარდა მსოფლიოს მოსახლეობა, როგორია მსოფლიოს მოსახლეობის ზრდის ტემპი და საერთოდ მოსახლეობის დინამიკა ისტორიულ ჭრილში. მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია მოვუპასუხოთ ისეთ შეკითხვებს, რომელიც ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის მიზანიც გახლავთ და ეს კითხვები მდგომარეობს შემდეგში. პირველი, როგორ არის მსოფლიოს მოსახლეობა გადანაწილებული რეგიონების მიხედვით, როგორი აღწარმოების ტიპები არსებობს ისტორიულ და დემოგრაფიულ ჭრილში და ის მნიშვნელოვანი ისტორიული ფაქტები ან მოვლენები, რომელიც საფუძვლად დაედო მსოფლიოს მოსახლეობის რაოდენობრივ ცვლილებას. აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ერთი დასკვნა, რომ დღეისათვის მსოფლიოს მოსახლეობის ზრდის ტემპის შენელების ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი სწორედ გახლავთ ბუნებრივი მატების უმნიშვნელოვანესი კოეფიციენტის შობადობის შენელების საგრძნობლად შენელება, რაც რა თქმა უნდა საერთო ჯამში ბუნებრივ მატებაზე და ბუნებრივ მოძრაობაზე ახდენს გავლენას. მოდით ახლა ჩვენ გავარჩიოთ ინტერაქტიული დიაგრამა, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ გადავანაწილოთ და დავინახოთ თუ როგორ არის მსოფლიოს მოსახლეობა რეგიონების მიხედვით გადანაწილებული, როგორია მომავლის პროგნოზი, მომავლის სცენარი და საერთოდ რა ცვლილებები გველის მოსახლეობის რაოდენობის თვალსაზრისით სამომავლოდ საუკუნის მიწურულს. ეს ინტერაქტიული დიაგრამა, რომელსაც მე ახლა თქვენთვის გავხსნი, გვაძლევს შემდეგი სახის ინფორმაციას. თუმცა, ვიდრე მის გარჩევას დავიწყებდე და თქვენც მოისმენდეთ, მანამდე ალბათ ერთ კითხვას კიდევ დავსვამ, რომ ერთის შეხედვით რა ინფორმაციას გვაძლევს ეს დიაგრამა, რა შეიძლება ვთქვათ ერთი სიტყვით. ალბათ პირველ რიგში თქვენს ყურადღებას მიიქცევს სწორედ ცისფერი და მუქი წითელი ფერით დაფერილია ეს ხაზები, რომელიც აზიისა და აფრიკის რეგიონებს წარმოადგენს. მოდით ნახეთ, მე მივიტან კურსორს უფრო ახლოს, ეს არის აფრიკის რეგიონი და აზიის რეგიონი. რა შეიძლება ითქვას აქედან გამომდინარე? დასკვნა შეიძლება გავაკეთოთ შემდეგი, რომ შესაძლოა მსოფლიოში 10-დან 8 ადამიანზე მეტმა 2100 წლისათვის, ანუ საუკუნის ბოლოს, იცხოვროს აფრიკისა და აზიის რეგიონში. თუმცა, მოდით უფრო კონკრეტულად შევეხოთ თითოეულ რეგიონს. თუ დავაკვირდებით აფრიკის რეგიონს, ხედავთ, რომ საოცრად მნიშვნელოვანი ცვლილებები ელის მოსახლეობის თვალსაზრისით მოცემულ რეგიონს. თუ დღევანდელი მოსახლეობა აფრიკის შეადგენს დაახლოებით 1,3 მილიარდ ადამიანს, მომავლისათვის, ანუ 2100 წლისათვის, ანუ სამომავლო პროგნოზი რეგიონისათვის იქნება 4,3 მილიარდი, ანუ ფაქტობრივად სამჯერ მეტი იქნება მოსახლეობა. დაახლოებით რომ ვთქვათ 17-დან 40%-მდე გაიზრდება. რაც შეეხება აზიის რეგიონს, აზიის რეგიონისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბოლო 50 წელი, რადგან სწორედ ეს გახლავთ ის პერიოდი, როდესაც აზიის რეგიონში ძალიან სწრაფად დაიწყო მოსახლეობის ზრდა და დღეისათვის აზიის მოსახლეობა საერთო ჯამში გახლავთ 4,6 მილიარდი. რა მოხდება შემდგომში აზიის რეგიონისათვის? თუ მივალთ 2050 წელთან, დავინახავთ, რომ 2050 წლამდე ისევ იზრდება აზიის მოსახლეობა, ანუ ეს ტემპი ისევ შენარჩუნებულია ზრდის ტემპი, მაგრამ შემდეგ ხდება შენელება და რაოდენობის დაცემა, ანუ და ფაქტობრივად შეიძლება ვთქვათ, რომ 2100 წლისათვის აზიის მოსახლეობა იმდენივე იქნება იმ დონეზე დავა, რაც დღეისთვის გვაქვს 2020 წლისათვის. მაგრამ 2050 წლისათვის 5,3 მილიარდი გახდება აზიის რეგიონის მოსახლეობა. რა შეიძლება კიდევ ვთქვათ აზიაზე, პატარა დასკვნაც რომ გავაკეთოთ, რომ შევხედოთ წინა პერიოდებს, წინა წლებს, დავინახავთ, რომ სხვა რეგიონებთან შედარებით ყოველთვის ყველაზე მეტი ადამიანი მსოფლიოში სწორედ რომ აზიის რეგიონში ცხოვრობდა და რა თქმა უნდა ეს მოსალოდნელი მატება 2050 წლამდე ვფიქრობ, რომ არც თქვენთვის და არც ჩემთვის გასაკვირი არ არის. რაც შეეხება სხვა რეგიონებს, მოდით გადავიდეთ შემდეგ რეგიონებზე. მე აქ უკვე კურსორს მივიტან ჩრდილოეთ ამერიკასთან, ლათინურ ამერიკასთან და ოკეანესთან. თავისთავად ამ რეგიონებშიც მოსალოდნელია მოსახლეობის მატება, მაგრამ ეს იმდენად უმნიშვნელოა და იმდენად მოკრძალებულია, რომ საერთო ჯამში დიდი ცვლილებები შეიძლება არ მოგვცეს, მაგრამ აუცილებლად უნდა
და შევეხო ჩრდილოეთ ამერიკას. რატომ ჩრდილოეთ ამერიკას? ეს გახლავთ ის რეგიონი, რომელმაც ფაქტობრივად ბოლო 2 საუკუნის განმავლობაში ყველაზე სწრაფი მატება განიცადა მოსახლეობის თვალსაზრისით, სწრაფი ზრდა განიცადა მოსახლეობის თვალსაზრისით, თითქმის 31-ჯერ გაიზარდა, მაგრამ რაც შეეხება ევროპის რეგიონს, ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვან რეგიონს, ეს გახლავთ ერთადერთი რეგიონი, რომელშიც სწორედ რომ მოსალოდნელია მოსახლეობის რაოდენობის შემცირება. აი ეს ფაქტობრივად მივდივართ იქამდე, რომ თუ დღეისათვის, თქვა 2020 წლისათვის, მსოფლიოში უშუალოდ ევროპის რეგიონის მოსახლეობა გახლავთ დაახლოებით 747 მილიონი ადამიანი, დაახლოებით 630 მილიონამდე დაეცემა, ანუ შემცირდება მისი რაოდენობა. რა ცვლილებებს მოუტანს მსოფლიოს ყოველივე ეს, რაც ჩვენ ახლა განვიხილეთ, რა თქმა უნდა, მსოფლიო დადგება ახალი გამოწვევების, ახალი შესაძლებლობების წინაშე, მაგრამ თუ ისევ დაუბრუნდებით აფრიკის რეგიონს, ვფიქრობ და ექსპერტებიც ასე ვარაუდობენ, რომ სწორედ კიდევ ერთხელ ის უკიდურეს სიღარიბე კიდევ უფრო მეტად კონცენტრირდება აფრიკის რეგიონის ტერიტორიაზე. ახლა რაც შეეხება შემდეგ საკითხს, მოდით პატარა შეჯამებას გავაკეთებ მე პირველი კითხვისა და მისი პასუხისა. ჩვენ პირველი კითხვა დავსვით, რომ გაგვეგო როგორ არის მსოფლიო გადანაწილებული რეგიონების მიხედვით და როგორია მომავლის ტენდენციები, მომავლის სცენარი სამომავლოდ საუკუნის ბოლოსთვის, მაგრამ ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია პასუხი გავცეთ შემდეგ კითხვას, როგორიც გახლავთ, როგორი აღწარმოების ტიპები არსებობს. ვიდრე ამაზე ვისაუბრებდე, კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ თუ ისევ გავიხსენებთ ჩვენს წინა გაკვეთილზე ნათქვამს, გაეროს მოსახლეობის რაოდენობის მომავლის პროგნოზის თანახმად 2100 წლისათვის მოსახლეობა დაახლოებით შეგვიძლია კიდევ ვთქვათ გავიხსენოთ, რომ დაახლოებით 10.9 მილიარდს მიაღწევს, მაგრამ საერთო ჯამში შემდეგ ისევ და ისევ პროგნოზირებადია შენელება აი ამ ზრდის ტემპის. ახლა რაც შეეხება აღწარმოებას, როგორი აღწარმოების ტიპები არსებობს, მე კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ აღწარმოება ეს არის თაობათა ცვლის მუდმივი პროცესი, განახლების პროცესი და ძალიან მნიშვნელოვანია გავიხსენოთ კიდევ ერთხელ ის კოეფიციენტები, ეს არის შობადობის კოეფიციენტი და სიკვდილიანობის კოეფიციენტი, სწორედ მათი სხვაობით ჩვენ ვიღებთ ბუნებრივ მატებას, რაც აღწარმოების ფორმულას წარმოადგენს და ვითვლით პრომილეებში. ანუ ამ შემთხვევაში გამოიანგარიშება პრომილეების შემთხვევაში ყოველ 1000 კაცზე, მაგრამ შესაძლოა პროცენტებშიც იქნას, რა თქმა უნდა, გამოანგარიშებული და მაშინ პროცენტების შემთხვევაში ყოველ 100 კაცზე. მოდით ახლა ჩვენ შევხედოთ სქემას და სქემის დახმარებით კიდევ უფრო მეტად დაწვრილებით მიმოვიხილოთ ეს აღწარმოების ტიპები, რომლის შესახებ შემდგომში უკვე შემდეგი ნაწილი ისტორიული თვალსაზრისით იქნება განხილვა გაკეთებული. მოდით ახლა შევხედოთ ჩვენ ეკრანზე აი ამ სქემას. სქემაზე ჩანს, რომ მოსახლეობის აღწარმოების ტიპების მიხედვით ჩვენ მსოფლიოს შეგვიძლია დავაჯგუფოთ 3 დიდ ჯგუფად. პირველი ეს გახლავთ გაფართოებული აღწარმოება, რა ხდება გაფართოებული აღწარმოების დროს. მაღალია შობადობის მაჩვენებელი, სიკვდილიანობა ასეთ შემთხვევაში დაბალია და მაღალია მოსახლეობის ბუნებრივი მატება. ესე იგი ადგილი აქვს მოსახლეობის ზრდის პროცესს. რაც შეეხება მარტივი აღწარმოების დროს, შობადობისა და სიკვდილიანობის მაჩვენებელი დაბალია ან და თითქმის თანაბარია და ბუნებრივი მატების კოეფიციენტი უმნიშვნელოა. ნახეთ, იქ სწრაფი ზრდა მიდის, რა თქმა უნდა, იმ არსებული კოეფიციენტების გამო, აქ კი ფაქტობრივად უმნიშვნელო გვაქვს ბუნებრივი მატება. ალბათ საინტერესოა აღწარმოების მიხედვით, რომელი რეგიონები შეიძლება განვათავსოთ აი ამ ორ ჯგუფში. გაფართოებული აღწარმოება უფრო მეტად, რა თქმა უნდა, აღინიშნება და ძალიან კარგად არის წარმოჩენილი ლათინური ამერიკის, აფრიკის, აზიის რეგიონებში, ხოლო რაც შეეხება მარტივი აღწარმოების ტიპი, ჩვენ უკვე გვხვდება ჩრდილოეთ ამერიკის და ევროპის რეგიონში. რაც შეეხება მესამე აღწარმოების ტიპს, ეს უკვე გახლავთ შეზღუდული აღწარმოების ტიპი, აქ უკვე სიკვდილიანობის მაჩვენებელი შობადობის მაჩვენებელთან შედარებით მაღალია და აქ გვაქვს ერთი რამ, რომ ახალშობილთა რაოდენობა მშობლების თაობას ვერ ცვლის. რა თქმა უნდა, თაობათა განახლების პროცესი შენელებულიც იქნება და ალბათ უკვე თქვენ ხვდებით, რამდენად რთულ სიტუაციაში აღმოჩნდება ესე თუ ის ქვეყანა, თუ იქ ან რეგიონი, თუ იქ შეზღუდული აღწარმოების ტიპს აქვს დამკვიდრებული თავისი ადგილი. ახლა მოდით გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. აი ეს საკითხი უკვე მდგომარეობს სწორედ თავში დასმული მესამე კითხვის
პასუხია, მოდით ასე ვთქვათ, და ჩვენ კითხვა დავსვით შემდეგი, რომ მოსახლეობის დინამიკაში, ეს რაოდენობრივ ცვლილებაში, რა იყო ის მნიშვნელოვანი ისტორიული ფაქტები ან მოვლენები, რომელიც საფუძვლად დაედო სწორედ აი ამ მოსახლეობის რაოდენობის ცვლილებას. აქ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია აღწარმოების განხილვა ისტორიულ ჭრილში და რაც ყველაზე მთავარია, ერთიანი პერიოდიზაცია მოსახლეობის დინამიკის არ არსებობს, რადგან მეცნიერები ვერ თანხმდებიან ერთ რამეზე, მეცნიერთა ნაწილი მიიჩნევს, რომ უფრო მეტად მნიშვნელოვანია აღწარმოების რაოდენობის მაჩვენებელი, მეორე ნაწილი მიიჩნევს, რომ მნიშვნელოვანია ისტორიულ ჭრილში განხილვა, მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, ჩვენთვის ყველაზე ეფექტური ალბათ იქნება შევისწავლოთ ის სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური ფაქტორები, რომელიც სწორედ რომ გავლენას ახდენს რაოდენობის ცვლილებაზე. მოდით დავიწყოთ პირველი პერიოდით. პირველი პერიოდი ეს გახლავს ადამიანის დასაბამიდან მე-19 საუკუნის შუა ხანებამდე. აღწარმოების ტიპში შეიმჩნევა შემდეგი რამ, რომ დამახასიათებელია მაღალი სიკვდილიანობის მაჩვენებელიც და მაღალი შობადობის მაჩვენებელიც. ახლა მოდით ვიმსჯელოთ რა არის ამ ყველაფრის გამომწვევი. ეს პერიოდი ემთხვევა პირველყოფილ თემურ, მონათფლობელურ, ფეოდალურ და კაპიტალიზმის განვითარების საწყის ეტაპს. აქ რა არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რის გამოც არის თქვა შობადობა ძალიან მაღალი და რის გამოც არის სიკვდილიანობა ძალიან მაღალი. პირველი შობადობის მაღალი მაჩვენებელი გამოწვეულია ამ პერიოდისათვის ქალების ადრეული ქორწინებით და გათხოვებით, ხოლო სიკვდილიანობის მაღალი მაჩვენებელი კი გამოწვეულია სიცოცხლის ძალიან დაბალი ხანგრძლივობით. მუდმივი ომები, ეპიდემიები, რა თქმა უნდა, ბუნებრივი კატაკლიზმები ძალიან ამცირებდა მსოფლიოში მოსახლეობის რაოდენობას, მკვეთრად ამცირებდა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ბუნებრივი მატება არც თუ ისეთი იყო, რაც მოსახლეობის რაოდენობას გაზრდიდა და ამიტომ ეს პერიოდი გახლავთ მოსახლეობის ზრდის ტემპის თვალსაზრისით ძალიან ნელი. რაც შეეხება მეორე პერიოდს, მეორე პერიოდი იწყება მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან და გრძელდება მე-20 საუკუნის მე-20-იან წლებამდე, ანუ პირველ 20 წელს მოიცავს და აი აქ ჩრდილოეთ ამერიკაში და ევროპაში უკვე კაპიტალიზმი მკვიდრდება და სამრეწველო რევოლუციამ, რომელმაც არა მარტო წარმოებაზე იქონია ძალიან დიდი გავლენა, ასევე გავლენა იქონია მოსახლეობაზე, კერძოდ რა მიმართულებით სანიტარულ-ჰიგიენური პირობები გაუმჯობეს და სამედიცინო თვალსაზრისით ჯანდაცვის სისტემა გაუმჯობეს და რადგან წინა პერიოდში თუ ისევ დაუბრუნდებით ფაქტობრივად მოსახლეობის ფართო მასებს ჯანდაცვის სისტემაზე არ ჰქონდათ საშუალება, ხელმისაწვდომი არ იყო მათთვის ჯანდაცვის სისტემა და რაც შეეხება მეორე პერიოდს, აი აქ ეს პროცესი უფრო მეტად იღვეწება, რაც განაპირობებს, რომ სიკვდილიანობის მაჩვენებელი მცირდება, შობადობა ისევ მაღალია და მოსახლეობის ზრდის ტემპი უფრო მეტად ზომიერი ხდება. მაგრამ მოსახლეობის ზრდის გეოგრაფიაში აქაც გვაქვს ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება. აზიის, აფრიკის და ლათინური ამერიკის ქვეყნებში და რეგიონებში ისევ შეინიშნება ზუსტად იგივე მდგომარეობა, ანუ მაღალია სიკვდილიანობის მაჩვენებელი, რადგან აქ სისტემა, ჯანდაცვის სისტემა და სანიტარულ-ჰიგიენური პირობები არ გაუმჯობესებულა, როგორც ჩანს და აქედან გამომდინარე გვაქვს უთანაბრო სიტუაცია, განვითარებულ სამყაროში ზომიერი ტემპი გვაქვს მოსახლეობის ზრდის, ხოლო განვითარებად სამყაროში ისევ იგივე სიტუაცია აღინიშნება. და ბოლოს მესამე პერიოდი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან დღემდე გრძელდება, ეს არის მე-20 საუკუნის 20-იანი წლებიდან დღემდე, აი აქ უკვე ძალიან დიდი როლი ითამაშა სწორედ ფარმაცევტიკის საფუძველზე არსებულმა მიღწევებმა, რადგან შეძლეს ძალიან ბევრი დაავადების დამარცხება, რომელიც მანამდე არ იკურნებოდა, მათი თავიდან აცილება, გადამტანი მწერების წინააღმდეგ ისეთ ქიმიური ნივთიერებების გამოყენება, რომელმაც შეამცირა მალარიისა და ტიფის გადატანა და ასევე განვითარებად ქვეყნებში იქნება ერთიანი სისტემა, საკმაოდ ძლიერი სისტემა, მოდით ასე ვთქვათ, ჯანდაცვის, ეს უკვე ფაქტობრივად უფასო ხდება და ხელმისაწვდომი ხდება ფართო მასებისათვის და უკვე როგორც განვითარებულ, ასევე განვითარებად ქვეყნებში ძალიან მკვეთრად მცირდება სიკვდილიანობის მაჩვენებელი და რაც უკვე სწრაფ ზრდას იწვევს მოსახლეობის სწრაფი ზრდის პროცესის შედეგად, რა თქმა უნდა, მსოფლიოს მოსახლეობის საერთო რაოდენობა ძალიან სწრაფად იზრდება და აქ უკვე დგება შემდეგი პრობლემა. ეს არის ჭარბმოსახლიანობის პრობლემა ძალიან ბევრ ქვეყანაში, რომლებსაც ზოგიერთმა განვითარებადმა ქვეყნებმა თავისებური შობადობის მარეგულირებელი პოლიტიკით უპასუხეს. აი ამ პოლიტიკას, რომელსაც ჩვენ დემოგრაფიულ პოლიტიკას უწოდებთ, მომდევნო გაკვეთილებზე განვიხილავთ, ძალიან საინტერესო თემა და საკითხი გახლავთ და ასევე მნიშვნელოვანია ჩვენ წინა გაკვეთილზე ვახსენებთ დემოგრაფიული აფეთქება, რადგან აი სწორედ მესამე პერიოდში მოხდა აი ამ ჭარბმოსახლიანობაზე, როდესაც საუბრობთ, დემოგრაფიული აფეთქება მთლიანად მსოფლიოში.
მოდით ახლა ჩვენ შევაჯამოთ ჩვენი გაკვეთილი, ჩვენ შევეხეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს მსოფლიოს მოსახლეობის გადანაწილებას რეგიონების მიხედვით, ასევე როგორია მომავლის პროგნოზი, ვისაუბრეთ როგორი აღწარმოების ტიპები არსებობს და დავაჯგუფეთ რეგიონები აღწარმოების ტიპების მიხედვით და განვიხილეთ მნიშვნელოვანი პერიოდები, რომელმაც აღწარმოების ტიპებზეც, რა თქმა უნდა, რეჟიმებზე გავლენა იქონია და მივიღეთ ჩამოყალიბებული დღევანდელი მსოფლიო თავისი მოსახლეობის რაოდენობის ზრდით, ტენდენციებით და ასევე შესაძლოა შემცირების ტენდენციებითაც კი სამომავლოდ. მიახლოთ თქვენ ერთ დავალებას მოგცემთ და საინტერესო იქნება თქვენი მსჯელობა აღნიშნული დავალების ირგვლივ. დავალების პირობა კი შემდეგში მდგომარეობს, როგორ ფიქრობთ, აღწარმოების ერთი ტიპი შესაძლებელია თუ არა შეიცვალოს მეორეთი. მეორე შეიცვალოს მესამეთი. საუბარი მაქვს მარტივ გაფართოებულ და შეზღუდულ აღწარმოებაზე. დაფიქრდით და აუცილებლად იმსჯელეთ თუ შეიცვლება, რატომ არის შესაძლებელი მათი ცვალებადობა და რატომ შეიცვლება. მე დაგემშვიდობებით და შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე. მომავალ შეხვედრამდე.